Хоровас кучазе мамхтарим клалобис эртетим тавари фигуранти дакаве булия Михаил Каландия самарталдам цолеб матрез дилит маршал Гелованис гамзерзе даапатим рез. Шинаган сакмета сам министром мас Давид Саралидзе жгупура дамам зиме Белгаре моебаши чаден ун клалобас едавепа. Давид Саралидзис мама заза Саралидзе амбобстром амит самартлиано багдгенилия. Тумца брзола арда срулебула. Арда Срулебула Арцхела Халигаму Дзиеба, Ромель Чинеган Сакмита, сам министр Шимием Динарио, Стрес Дагаве, Михаил Каландия, Соджахи Мухтарс, а протесты в Здамбов, Шум, Мисум Холодом, Холод, политику, Римоту и Дагаве. Сандро Гамса Худия Суртау, Тахла, Придабри, Тершиам, Скандал, Сакмис Деталевит. Михаил Каландиас брали официально Дагаубидан Ормуц Дарвасачу на цару Дгинуна, а Мишемдек Сакалас Косасамарт Лахкует из Гонизиеби Шепардебис Сагит Хземшелев. Черджи Роби Туцнобия Рогориарис Михаил Каландиас позиция, мисси адвокати Амбобстром, Дамате Битиган Мертебеби Матим Хридан, Мишемдек Агетеба, Рац Прал Сару Дгинен Каландиас. Рачи Хеба, Дагаубулис Оджахис Цеврепс, Михаил Каландиас Мамадед Змамбобендром, Мат Оджахис Цеврепс, Арнари Шехеба, Ракустави Царалис Клелоби Сакмеши. Михаил Каландия самарталдам цолеба маршал Гелованис гамзирзе дгис 10:00-а да 30:00-ზე აიყვანეს. Каландиас საბურთალოდან დიღმის მიმართულებით ავტომობილით გადაადგილდებოდა. Манканები კი იყო და ხალხი იყო შეგროვილი. Хоровас кучи сакмис ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დავით სარალიძის ჯგუფურა დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი მკვლელობის ბრალდებით დააკავეს. Ძალოვან უწყებაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს, რომ მათი პოზიცია სარალიძის მკვლელობაში მიხეილ კალანდიას მონაწილეობის შესახებ სააპელაციო სასამართლოს გუშინდელმა განაჩენმა გაამყარა. Первая инстанция სასამართლოს მიერ განაჩენის გამოტანის შემდეგ ჩვენ მოვიპოვეთ მტკიცებულებები, რომლებმაც გამოძიებას მიხეილ კალანდიას მხრიდან კვლელობაში თანამონაწილეობის ეჭვი გაამყარა. Сааპელაციო სასამართლოს 2019 წლის 3 ივნისის გადაწყვეტილებამ, რომლითაც ГЖ ცნობილი იქნა დამნაშავედ დავით სარალიძის ჯგუფურად მკვლელობაში, კიდევ ერთხელ დაადასტურა გამოყოფილი საქმის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიების სისწორე. Გამოძიებას გაუმყარა პოზიცია და შექმნა დამატებითი მტკიცებულებითი საფუძველი დავით სარალიძის მკვლელობაში მიხეილ კალანდიას თანამონაწილეობის შესახებ. Ირკვევა, რომ დაკავების მომენტში მიხეილ კალანდია მამასთან და ძმასთან ერთად იმყოფებოდა. Тенгиз და ლუკა კალანდიები უარყოფენ გავრცელებულ ინფორმაციას, რომ მათი ოჯახის წევრი თბილისის დატოვებას გეგმავდა და ამბობენ, რომ სასამართლო პროცესზე მიდიოდნენ, სადაც მიხეილ კალანდია მოწმის სტატუსით უნდა დაკითხულიყო. Тенгиз და ლუკა კალანდიები ასევე აცხადებენ, რომ მიხეილ კალანდია ხორავას ქუჩის საქმეზე უდანაშაულოა და ის სამართალდამცველებმა პოლიტიკური მოტივით დააკავეს. Миудиот да брико рамасан дагуичире. Сад гавбоди, ору цели ар гавкце улуа, рехла гавикце, ви сад ме мартали варда, рато гавикце. Шуа кучаши, гагуачерес, чада, спецом операция, реша дегаде са айгонес Михаил да мойгонес ахтес. Михаили ро дамнаша опил лико, родисац чуен ордек эмберс, кердас, пилоши ве гаме ги мивипанет полицияши, дамнаша опил лико, икидан аравин ар гаму ушу. Чеми дзмари, уданаша улуа, да ара имит оро чеми оджахи цевре да чеми дзмари. Ис ари уданаша улуа, да заам берума ицис, ес, винц беуш лапарагоп, симана заам каргат ицис ро уданаша улуа, да чуен амас самартлебрио тавам тгицев. Михаил Каландиас დაკავებით სამართალი აღდგენილია ზაზა სარალიძისთვის. Хоровас ქუჩაზე მოკლული მოზარდის мама ფიქრობს, რომ ამავე საქმეზე პასუხისგებაში სხვა პირებიც უნდა მიეცნენ. Саралидзეების ოჯახის ადვოკატის აზრით, Каландиас დაკავების შემდეგ სამოხელეო დანაშაულის ნიშნებიც იკვეთება. Დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ამ ადამიანს, ვინც ჩემთან ერთად იბრძოდა ამ სამართლიანობის გზადაგზა, სასამართლო პროცესების წინ არის ნახოთ прокуратура როგორც ამტკიცებს იმბრალეულობას აბრალი წაუდგინა მიხეილ კალანდიას. Ეს საქმე არის ისეთი საქმე, რომელშიც ძალიან ბევრი დარღვევაა, მათ შორის ამოხელეო დანაშაული, მათ შორის სხვა პირთა მონაწილეობა კიდევ საქმეში. ყველა დეტალს უნდა გაეცეს ამომწურავი პასუხი. დაკავების შემდეგ მიხეილ კალანდია ადვოკატმა მოინახულა. ანა კოდეტიშვილი აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს ამ ეტაპზე საქმეზე საუბარი არ სურს. Გამოძიების დეტალებს ვერ ვისაუბრებ, იქიდან გამომდინარე, რომ ჯერჯერობით ბრალი არ არის ოფიციალურად წარდგენილი, ბრალის ფორმულირება, როგორც ჩვენ ცნობილი გახდება პოზიცია შემდგომ. Михаил Каландиас брали официалурат დაკავებიდან 48 საათში უნდა წარუდგინონ. Амის შემდეგ საქალაქო სასამართლო მის მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე იმსჯელებს. Хоровас ქუჩის საქმიდან გამოყოფილ სისხლის სამართლის საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება რამდენიმე თვის წინ დაიწყო. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დღემდე პასუხისგებაში 1000-მდე ადამიანია მიცემული.
Михаил Каландиас დაკავებას წინ უძღოდა სააპელაციო სასამართლოს განაჩენი მეორე ინსტანციის სასამართლომ დაადგინა რომ 2017 წლის 1 დეკემბერს არასრულწლოვანმა გბ-მ მოკლა ლევან დადუნაშვილი არასრულწლოვანმა გჯ-მ კი ჯგუფურად დაუდგენელ პირთან ერთად მოკლა დავით სარალიძე. Მადლობა სანდრო, ეს სანდრო გამსახურდია იყო.